მოგესალმებით. მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. გაგაცნობთ იმ სიახლეებს დაგეგმილს, რომელსაც გეგმავს ჯანდაცვის სამინისტრო. ეს არის სამუშაო პროცესი, რომელიც აქტიურად დაიწყო რეფერენტულ ფასებთან დაკავშირებით. რეფერენტული ფასები ცალსახად არის მიმართული იქეთკენ, რომ მნიშვნელოვნად მოხდება ჯანდაცვის ხარჯების შემცირება და მათ შორის სამკურნალო საშუალებებზე ხარჯების შემცირება. რეფერენტული ფასების პოლიტიკას იყენებს ევროკავშირის თითქმის ყველა ქვეყანა და იყენებენ ასევე არაწევრი ქვეყნებიც. არაწევრი ქვეყნებიდან მაგალითად კანადა, ბრაზილია, ავსტრალია, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდანაც რამდენიმე უკვე დანერგა რეფერენტული ფასები. აღვსაუბრობთ ბალტიისპირეთის ქვეყნებზე. კიდევ დამატებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ აზერბაიჯანი, ბელარუსი, მოლდოვა, უკრაინა, ეს არის ის ქვეყნები, რომლებიც უკვე გადავიდნენ რეფერენტული ფასების პოლიტიკაზე. რეფერენტული ფასები ზოგადად მოიცავს რამდენიმე მიმართულებით სამუშაოს, რომელსაც ახორციელებს ჯანდაცვის სამინისტრო. საერთაშორისო ექსპერტების რეკომენდაციების საფუძველზე, მათი უშუალო ჩართულობით არსებობს სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ თემაზე უკვე აქტიურად მუშაობს. პირველი ეს არის, რომელი ქვეყნები იქნება შერჩეული რეფერენტულ ქვეყნებად. ანუ ქვეყნების შერჩევისას გათვალისწინებულია რამდენიმე კრიტერიუმი. ეს შეიძლება იყოს ტერიტორიული პრინციპი, მსგავსი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ჯანდაცვის სისტემების მოწყობა და რა თქმა უნდა დაბალი ფასი. ამ ქვეყნებისგან მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე, რა თქმა უნდა სწორი, გამჭვირვალე, უტყუარი ინფორმაციის საფუძველზე, ქვეყანა გეგმავს განსაზღვროს სამკურნალო საშუალებებზე ის სრული ფასი, რა ფასის ფარგლებშიც მოხდება წამლების შემოტანა და შემდგომ რეალიზაცია სააფთიაქო დაწესებულებებით. ანუ უფრო კონკრეტულად, ანუ უფრო მარტივად რომ გამარტოთ, წამლები შემოვიტანთ იმ ქვეყნებიდან, სადაც შედარებით დიაფია მედიკამენტები. წამლების შემოტანა შესაძლებელი გახდება ყველა ქვეყნიდან, უბრალოდ დაზუსტება ის ფასი, რა ფასადაც შესაძლებელია ქვეყანაში შემოვიდეს სამკურნალო საშუალებები და მოხდეს მათი მიწოდება პაციენტებისთვის. ეს მეთოდი აპრობირებულია. ეს არის ყველაზე ეფექტური საშუალება მსოფლიოში ხარჯების შეკავებისთვის, რომელიც გვინდა რომ ჩვენც დავნერგოთ საქართველოში. გავითვალისწინოთ ყველა ის პროცედურა, რომელიც არსებობს ამ ქვეყნების ფარგლებში და შესაბამისად სწორედ მათი რეკომენდაციების, ცნობების, ინფორმაციების გათვალისწინებით მოვახდინოთ ამ პროცესის დანერგვა საქართველოში. ანუ მაგალითად განისაზღვრება კონკრეტული მედიკამენტის ფასის ღირებულება და ამ ღირებულების ამ ღირებულებით შემოა კონკრეტული მედიკამენტი ქვეყანაში. ხო, ამას გულისხმობ. მაგალითად, სიტყვაზე რომ მე კონკრეტული მედიკამენტი ღირს 10 ლარი და შემოვიდა ნათვარად და არა 15 ლარად. რეალურად ამბერატაში, ან ხალხისთვის გასაგებია იყოს ამბერატაში მოდიოდეს სიტყვაზე და ეხლა რა შეიძლება? იმ პერიოდამდე, სანამ რეფერენტული ფასების პოლიტიკა სრულად ამუშავდება და ამოქმედდება, ბაზარი ფასების რეგულირებისგან თავისუფალია ფარმაცევტულ ნაწილში. რეალურად ნებისმიერ მეწარმეს შეუძლია ნებისმიერი სამკურნალო საშუალება შემოიტანოს სასურველი ღირებულებით და გაყიდოს და რეალიზაცია განახორციელოს ასევე იმ ფასად, რა ფასიც მისთვის არის მომგებიანი. რეალურად თვითონ განსაზღვროს რა ფასადაც უნდა შემოიტანოს. ანუ ადგება ზღვრული ფასი, რა ფასადაც ქვეყანაში შესაძლებელია ამ სამკურნალო საშუალების შემოტანა და შემდგომ ასევე შემდეგ ეტაპზე შესაძლებელია განვიხილოთ ასევე იმ მარჟების დაწესება, რომელიც შესაძლებელია იყოს დაწესდეს საბითომო რეალიზაციისთვის და საცალო რეალიზაციისთვის. ამ მიზანი არის ის, რომ მოსახლეობისთვის საკმაოდ დიდი ნაწილი ასეთი მედიკამენტი იყოს უფრო ხელმისაწვდომი. რა თქმა უნდა, მთლიანი პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ჯანდაცვის სამინისტრო და ეს არ არის მხოლოდ ფასების პოლიტიკა, მთლიანი ერთიანი სამოქმედო გეგმა და მთლიანი პოლიტიკა მიმართულია ხელმისაწვდომი ჯანდაცვის და ხელმისაწვდომი სამკურნალო საშუალებებისათვის. სტატისტიკურად დადგენილია, რომ ჯანდაცვის სისტემაში მკურნალობაზე დახარჯული პროცესების
თითქმის 36% სწორედ სამკურნალო საშუალებებზე მოდის, რაც საკმაოდ მაღალია, საკმაოდ დიდია. აქედან თითქმის 96% გადახდა GB-დან უწევს პაციენტს. ფასების დარეგულირების შემთხვევაში, იმ ზღრული ფასის განსაზღვრის შემთხვევაში, იმ რეფერენტული ფასის განსაზღვრის შემთხვევაში, რომელსაც გეგმავს რომ დააწესოს კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს ამ კუთხით და ამ მიმართულებით, ეს სერიოზულ მნიშვნელოვან დაწევას გამოიწვევს და ხარჯების შეკავებას. გათვლილია სხვა ქვეყნების შემთხვევაში, როგორ იყო მაგალითად თურქეთის შემთხვევაში, რეფერენტული ფასების შემოღებიდან მესამე წელს აღმოჩნდა, რომ $1 მილიარდი დაიზოგა. მაკედონიის შემთხვევაში, რომელიც არ არის დიდი ქვეყანა, მეორე წელს რეფერენტული ფასების შემოღებიდან $7.5 მილიონზე მეტია დაზოგილი. პროცენტულადაც განსაზღვრული არის ეს ფასების შეკავების პროცესი, მაგალითად საბერძნეთში 9%-ია, ბულგარეთში მაგალითად, როცა სწორი რეფორმები წავიდა და სწორად შერჩეული იყო ქვეყანა, აღმოჩნდა, რომ 4% ცვლილებიდან 74%-ამდე შემცირდა ფასების. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ქვეყნების შერჩევა, რამდენიმე მეთოდი გვაქვს შერჩევის გათვალისწინებული. ვფიქრობთ, რომ შერჩეული იყოს პირველად ეს არის სოციალურ-ეკონომიკური მაჩვენებლების მიხედვით, დახლობით მსგავსი ჯანდაცვის და ფარმაცევტული სექტორის მოწყობის მიხედვით, მეზობელი ქვეყნების მიხედვითაც ასევე განიხილება შემთხვევები და ასევე ყველა ის ქვეყანა იქნება, რომლებიც გამოირჩევიან თავიანთ ბაზარზე ეფექტური ხარისხიანი უსაფრთხო სამკურნალო საშუალებების მიმოქცევით და აქვთ შედარებით დაბალი ფასი სხვა ქვეყნებთან მიმართებით. ფარმაცევტული კომპანიებისთვის რამდენად სახანდირებო არის ეს ყველაფერი? ჩვენ დიახ ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა სექტორთან, თუმცა გეგმავთ უკვე გაფართოებულ რეჟიმში ამ შეხვედრებს. შესაძლებელია ზოგიერთი კომპანიისთვის არ იყოს ეს ძალიან კომფორტული, თუმცა ჩვენ ვალდებული ვართ ამ შემთხვევაში მოსახლეობის ჯანდაცვის სისტემის, მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის და ხელმისაწვდომობის პრობლემა გადავჭრათ. ეს პრობლემა არსებობდა გასული წლების განმავლობაშიც, თუმცა მხოლოდ წელს 2022 წლის მანძილზე პერიოდში დაიწყო აქტიური მუშაობა ამ კუთხით. აი ერთი პრობლემა, ჩვენ ნახეთ, რომ აი ვთქვათ, ზოგს დაიწყო თურქეთიდან მედიკამენტები შემოყვანა და მიზანი დაკაც ეს იყო, რომ სწორედ ხელმისაწვდომი გახდა, თუმცა მომხმარებლები შუალოდ აწყდებოდა შემდეგ პრობლემას. აი კონკრეტულად ჯერ შედიოდა, უნდოდა კონკრეტული მედიკამენტები, რომელიც დასაკვირველში იყო და უმეგობრია, რომ ასეთი უბრალოდ მარაგში აღარ არის. აი ამ პრობლემას, იმიტომ რომ ჩნდებოდა განცდა, რომ ბოდიში გამოქმისთვის და მაინმოქმედი ქრომატიაში დაწესდა. აი ამ მიმართულებით როგორ დავასრულე? თურქეთის ბაზარი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო ზუსტად ხარჯების შეკავების და მოსახლეობისთვის წამლის ხელმისაწვდომობის კუთხით. ამიზნით თვითონ თავად მინისტრიც, ბატონ ზურა აზარაშვილი, იმყოფებოდა თურქეთში, ძალიან აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში, ის გაეცნო მარეგულირებელ ორგანოს მონაცემებს, მათ რეკომენდაციებს, მათ საკანონმდებლო სივრცეს, იმყოფებოდა ასევე თითოეულ საწარმოში, რამდენიმე საწარმოში, სადაც უშუალოდ წარმოების პროცეს და წამლის ხარისხობრივი მაჩვენებლების დადასტურების მიზნით იყო სწორედ ეს ვიზიტები განხორციელებული. და წელს 2022 წლის თებერვლიდან დაიწყო ამ პროცესის გახსნა, თურქეთის ბაზრის ეგრეთ წოდებულად რომ ვთქვათ გახსნა, ანუ გამარტივებული პროცედურით შემოსვლა. იმის გათვალისწინებით, რომ თავად თურქეთის საბითომო რეალიზატორებიდან და წარმოებლებიდან ხდებოდა მოწოდება, თავად ეს წინასწარ დაგეგმილი პროცესი არ იყო თურქეთისთვისაც, რომ მათ გაეთვალისწინებინათ თავიანთ ასორტიმენტში, თავიანთ რაოდენობაში, მისაღებ რაოდენობაში, ესე ვთქვათ, საქართველოს ბაზრის დაკმაყოფილების პრინციპით, ამიტომ შესაძლებელია, სწორედ ამიტომ ხდებოდა შეფერხება. თუმცა ეგრეთ წოდებული, თქვენ როგორც ბრძანეთ, რომ ფარმაცევტული კომპანიები არ ახდენენ რეალიზაციას ამ ესე ვთქვათ თურქული მედიკამენტების, თუმცა ჩვენ რეალურად ვიღებდით ინფორმაციას ცხელ ხაზზე და მომენტალურად ხდებოდა რეაგირება თითოეულ ამ შემთხვევაში. უმეტეს შემთხვევაში პრობლემა
იყოს სწორედ მცირე რაოდენობა სამკურნალო საშუალებებისა, რომლებიც მცირე რაოდენობით იყო იმ პერიოდში შემოტანილი, თუმცა მუდმივად ხდება, როგორც თურქეთიდან შემოტანილი სამკურნალო საშუალებების ასორტიმენტის, ასევე რაოდენობისას გაზრდა და თანდათან ფიქრობთ, რომ ეს პრობლემა მოიხსნება, ამ პერიოდში შემცირებულია პრობლემა და მოქალაქეების მომართვიანობა ამ კუთხით რომას პრობლემა ექნებათ და ფიქრობთ, რომ უახლოეს პერიოდში სრულად იქნება მოსახლეობის მოთხოვნილება დაკმაყოფილებული თურქეთის წარმოების და თურქეთიდან იმპორტირებულ სამკურნალო საშუალებებს. იცით რა მაინტერესებს? ამ შემთხვევაში ATM-ში რაღაცა შევდივარ, გვაქვს ერთი დეგიუეტი, წარმოაჩენს დასახელების მედიკამენტი, მაგალითად ერთი არის. კადრები გადაგაქვს ფრანგული, საფრანგეთიდან, ან გერმანული და ერთი არის დაუშვათ ბელორუსული. დე. ამ შემთხვევაში როგორ ხდება, მაგრამ კარგად რომ გავეცო, შესაძლოა რომ თქვენი ფასადგენი ფასის მიხედვით კომპანიონები გაშეძლო პირობითად ფრანგული დასახელების რომელიმე მედიკამენტის მიღება. ჩვენ ფიქრობთ, რომ ის სამკურნალო საშუალებები, რომელიც დღეს რეგისტრირებულია და დაშვებულია ფარმაცევტულ ბაზარზე, სრულად იგივე მასშტაბით მოხდება მათი შემოტანა, იმპორტი და რეალიზაცია. უბრალოდ ამ შემთხვევაში დაწესდება ის ზღრული ფასი, რა ფასის ზემოთაც უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ მოხდება მიწოდება პაციენტებისთვის. აი, კითხავთ ასევე, შეჭერო აზიური წარმოებები საკმაოდ ისეთი აღიარებულია, თქო, არის ინდური წარმოებები, ასე შემდეგ. თუ გაქმოლაპარაკებები მათთანაც და შერჩევის პროცესში ხდება თუ არა ეს პროცესი, თუ მხოლოდ ევროპა ის შეგვიძლია ამის ხელს. დიახ, მადლობა. პირველ ეტაპზე აქცენტი კეთდება აუცილებლად სამკურნალო საშუალებები უნდა იყოს ხარისხიანი, ეფექტური, უსაფრთხო. სწორედ აქედან განისაზღვრა პოზიტიური სია, რომელიც სამინისტრომ შეადგინა და ამ პოზიტიური სიის ფარგლებში შეყვანილია აღიარებითი ქვეყნებიდან შემოტანილი სამკურნალო საშუალებები. ანუ აღიარებითი ქვეყანა არის ყველა ის ქვეყანა, ძირითადად ევროკავშირის წევრი ქვეყნები და ასევე ისეთი, რომელთაც გაჩნდათ ძალიან მკაცრი მარეგულირებელი ფარმაცევტულ სექტორში, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, ავსტრალია. აი ეს ამ ქვეყნებს მიენიჭება პირველად უპირატესობა და ამ ქვეყნებიდან მათ, რომელშიც ფიქსირდება დაბალი ფასი სამკურნალო საშუალებების, მაგალითად მიღებულია, რომ საფრანგეთი არის ერთ-ერთი დაბალი ფასის მქონე ქვეყანა და 20 სხვა ქვეყანას რეფერენტ ქვეყანას სწორედ საფრანგეთი ყავს შეყვანილი. ასევე არის მაგალითად გავაკეთოთ შვეიცარიის შემთხვევა, რომელსაც მაღალი აქვს ფასი და ამიტომ ორი ქვეყანა თვლის მას რეფერენტულ ფასებად. ამიტომ ყველა ეს გამოცდილება რეალურად არის გათვალისწინებული. ფასების შერჩევის დროს გათვალისწინებას გეგმავთ ქარხნულ ფასთან მიმართებაში, ვინაიდან ყველა ქვეყანას აქვს თავისი საგადასახადო სისტემა, განსხვავებული მარჟები საფთიაქო და საცალო რეალიზაციაზე, ამიტომ მიღებულია, რომ ქარხნული ფასი, ეს არის ყველაზე ობიექტური ფასი, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია დადგინდეს რეფერენტული ფასები. ასევე რა კატეგორიის სამკურნალო საშუალებებზე იქნება დადგენილი რეფერენტული ფასები, ამასაც ვსაზღვრავთ. ძირითადად პირველ ეტაპზე ფიქრობთ, რომ ეს გავრცელდეს ქრონიკული დაავადებებისთვის სამკურნალო საშუალებებზე და ონკოლოგიურ პრეპარატებზე. ეს არის ის ძირითადი საშუალებები, რომელიც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენს პაციენტებს და ყველაზე მეტია დანახარჯები ამ სამკურნალო საშუალებებზე, თუმცა შემდეგ ეტაპზე გაფართოვდება, ასევე ფიქრობთ, რომ ეს სამკურნალო საშუალებების ნუსხა მაქსიმალურად გაფართოვდეს. ის ფარმაცევტული კომპანიებს ამ მონოპოლიური ფაზიდან თვალსაჩინოდ ასე არის. მცირე ფარმაცევტული კომპანიებისთვის ეს უარი იქნება საკმაოდ ხელი შემშველი ფაქტორი მათი საქმიანობის. ეს კომპანიები კიდევ უფრო ხარ დაიჩაგრებიან ახალი რეგულაციის ფონზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ რეგულაცია თანაბარია ყველა კომპანიისთვის. ეს არის მსგავსი რეგულაცია, ამიტომ ამ კუთხით ჩვენ არ გეგმავთ რაიმე შეზღუდვას მცირე კომპანიებისთვის. უბრალოდ ეს არის ერთადერთი მიმართული მექანიზმი იმისათვის, რომ გაიზარდოს ხელმისაწვდომობა. რაც შეეხება თვითონ კომპანიებზე რაიმე სახის შეფერხებას საქმიანობაში, ამ ეტაპზე არ უშვებთ და არ გამიხედავთ.